Unda damelodot ori tsamit. Sagvedi khar. Tsatsaqvade. Dges zalyan gamirdi shartsa. Gamotsdes chabarebs da moa. Ase samalavits aqs. Tsuri shezgoduli are. Moqled მოვიტანე ორი წიგნი. აჰა. ორი წიგნი რატომ მოვიტანე იცით ალბათ. ნუ ხტებით. გასაგებია. მოკლედ, ნუცა შენ მოგიტანე ალექსანდრე დიუმას დედოფალი მარგო. აჰა. საინტერესოა. თქვენ მოგიტანეთ მერი შელის ფრანკენშტეინი. დედა? მოკლედ, ჯერ არ უნდა გახსნათ ეს, უბრალოდ მე თქვენ გაჩუკებთ ამ წიგნს და შიგნით აუცილებლად არის ჩემი ავტოგრაფი. აჰა. მაგრამ ჯერ ნუცა იკითხავთ ნურს თქვენ და მაყურებელს ბოლოს წავუკითხოთ, იმიტომ ამას მნიშვნელობა აქვს. და თუ რატომ გაჩუკეთ ახლა მე თქვენ ეს წიგნი, რატო არ უნდა გახსნათ ბოლომდე, რატომ უნდა წაიკითხოთ დაკვირვებაზე? რა თქმა უნდა. არ ჩამოგჭი, ჩვენს გვაქვს წიგნები და რეზერვა გასახსნა. ჯერ მომეც ჩემი წიგნი თუ შეიძლება, დიდი მადლობა, იმიტომ რომ დედოფალი მარგო ჩვენს წიგნის თაროზე არ იყო აქამდე და აუცილებლად ჩვენს ბიბლიოთეკას შეუერთდება. მეც მოვიტანე წიგნები, რა თქმა უნდა, ოჰერის მოთხრობები, რომელიც ჩვენთვის აი და მე მე ერთი სული მაქვს წავიკითხო შიგნით. და ნელსონ მანდელა, რომელიც მითხრა რომ წაიკითხო და ეს რა თქმა უნდა არის შენი. ეს ყველაფერი მე მოგვიანებით გაგანცო. მეც უცებ გეტყვით დიდი ორიგინალურობით არ გამორჩენ. მე მგონია რომ ვიქტორ ჰიუგოს კაცი რომელიც იცინის. დიდი მადლობა. გვიმპლენის ისტორია. ნუცა და უილიამ თეკერეი ამავების ბაზარი. დიდი მადლობა. მოკლედ მაყურებელი ალბათ დაიბნა რა რატო გამცვალეთ ამდენი წიგნი ერთმანეთში და რო არ დაიბნეს ამისთვის მოვიწვიეთ დღეს სტუდიაში საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის გენერალური დირექტორი გიორგი კეკელიძე. მაგრამ ვაძავ გიორგის წიგნით მოდი. წიგნით მოდის გიორგი. გიორგი საჩუქრები მოგვიტანეთ. მაგრამ მე შევწვი და მეც ორი წიგნი მოვიტან და თქვენ სამი. გამინაცილებ. არავიშავს, გამინაცილებ გიორგი. გიორგი მოკლედ შედაფისა. რაში არის საქმე და რატო გავაკეთეთ ეს ყველაფერი მოგვიყევი. პირველ რიგში მოგესალმებით ყველას. ძალიან დიდი მადლობა რომ ესე აქტიურად ჩაერთეთ და ატევით ამ ინიციატივას, რომელიც ხალე არის ორიგინალური, რომ თან სოფლიოში როგორც ციგნის დღეს აღნიშნავენ, ასევე აღნიშნავენ ციგნის ჩუქების დღეს, როგორც ერთ-ერთ ერთი მხრივ ყველაზე ჰუმანურ აქტს და მეორე მხრივ ძალიან გრძელვადიან საჩუქარსაც, იმიტომ რომ ყველა სხვა დანარჩენი საჩუქარი მეტნაკლებად ცდება და ციგნი არის ჩვენი მეხსიერების ნაწილი. ახლა ზედმეტი ფილოსოფოსობა რო არ დავიწყოთ აი ამ დილის ეთერში, სადაც ადამიანებს მაინც და მაინც შესაბამისი გაწყობა შეიძლება არ ქონდეთ. ყოველ შემთხვევაში ციგნი არის კარგი რამ, ამას ყველა ადასტურებს და რომ ციგნს ჭირდება შეხსენება თანამედროვე საზოგადოებაში, სწორედ ეს იყო ჩემი ინიციატივის მიზანიც და მიზეზიც. მე მგონია რომ 23 აპრილს თუ ბევრი ადამიანი შეახსენებს ერთმანეთს რომ ციგნი არსებობს, ან ციგნს აქვს განსაზღვრელი როლი მართლა ჩვენი არსებობის ისტორიაში, იმიტომ რომ ჩვენ ხომ აი ამ ტექსტების ჯამი ვართ. ბოლო ზიტვის წიგნში პირველი ეწერა ფეხბურთს თავს. აი აქ რომ ზივართ ასე გვაცვია, ასე ვლაპარაკობთ, ეს არის ციგნების დამსახურება ყველა შემთხვევაში. გიორგი, თუ სწორად გავიგე, ეს არის თქვენი ინიციატივა. ეს არის ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჩემი ინიციატივა, მაგრამ ეს არ არის კიდევ ერთხელ ამ რაღაც ორიგინალური ინიციატივა, იმიტომ რომ თელ სოფლიოში და მათ შორის საქართველოშიც ფრაგმენტულად ყოფილა მცდელობები. კარგი, ეხლა მოდი მაყურებელს ავუხსნათ, როგორ უნდა მოვიქცეთ. გვაქვს ციგნი და რავშობით მერე. გვაქვს ციგნი და ჩუქნი სხვას, ეს არის მარტივი ამბავი, მაგრამ ამავდროულად სასიამოვნო იქნება რომ სხვაც დაგვიბრუნებს რაღაც ტიპის საჩუქარს. მაგრამ როგორ გავავრცელოთ ეხლა ეს სოციალურ ესე იგი, აი ამ წუთას. აი მაგათაც გავცვალეთ დღეს და ყველა შეგვჭა საბოლოო ჯამში ორ-ორი ციგნი. ორ-ორი ციგნი ოღონდ სხვა და სხვა, რამდენად დაემთხვა გემოვნებებს არა. სხვა და სხვა და სხვა არის. კი ბატონო, მე ყოველ შემთხვევაში ციგნის შიდა პირველ გვერდზე მე ავუხსენი, რატომ ვაჩუქე ეს ციგნი. ესე იგი, პროცედურა არის უკიდურესად მარტივი, სოციალურ ქსელებს ყველა მოიხმარს და ამ ტიპის პროცედურების შესახებ ჩვენთვის არის ცნობილი დიდი წარმატებით. მოკლედ ჰეშტეგ აშუქე ციგნი შეგვიძლია დავწეროთ ჩვენს სოციალურ ქსელში, მე გამოვიწვიოთ მეგობრები. მოვნიშნოთ მეგობრები, მაგრამ არ ტოვებთ მარტო მონიშნვაზე, ხო? არ ტოვებთ მონიშნვაზე, მეტი კიდე რა უნდა უქნათ. ვაჩუქე და ციგნი, აბა ისე მარტო მომიშნე. აა, ციგნი უნდა ვაჩუქოთ, მაგრამ ის საქმე ის არის, რომ რეალურად ჩვენ შეგვიძლია არ ვაჩუქოთ და მოვითხოვოთ კიდეც ასეთი გზა. მაჩუქე ციგნი ამჟამად. მაჩუქე ციგნი # მაჩუქე ციგნი შეიძლება გაჩნდეს. აქ ჩვენ დიდი პრობლემები არ აგვაქვს. მთავარია რომ ციგნი იყოს მეორე ნაწილი ამ შემთხვევაში აი ამ # და საბოლოო ჯამში მე მგონია რომ კარგი ამბავი გამო. როგორ ფიქრობ, აი მოლოდინი რა გაქვს? ჩვენ გვახსოვს იყო რაღაცა წლების წინ ესე დაუტოვე ციგნი, ანუ ტოვებდი და კი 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 ძალიან კარგი ინიციატივა.
რამდენად გაამართლა იმ აქციამ და რამდენად იქნება და იმ აქციამ გაამართლა, მაგრამ ის არ იყო ძელადიანად ჩაფიქრებული, რაც ეხება კონკრეტულად ამ ინიციატივას, მართლა დიდი გამოხმაურება მოყვა საზოგადოებაში, ძალიან ბევრი ჯგუფი ჩაერთეს, არ არის კომერციული პროექტი და ზოგიერთ ახან გამომცემლობებით შეგვიძლია დავანახოთ, თქვა შეგვიძლია თქვა ბიბლში ჩაერთო, ანაგრამა ჯგუფი ჩაერთო, მაგ ბევრი გამომცემლობა ჩაერთო, სამინისტრო ჩაერთო განათლების და ისინი აქტიურად ფიქრობენ საერთოდ რომ პარლამენტთან ერთად მოხდეს ინიცირება და ეს დღე ცხადი არა დასვენების დღეს იმ თუ უამრავი დასვენების დღე გვაქვს და ეს ამბავი არ არის ფლად სასიამოვნო, მაგრამ სიმბოლურ დღედ გამოცხადდეს და სამდახან კალენდრებშიც აღინიშნოს ხოლმე, მოკლედ ძალიან ბევრი ადამიანი ჩაერთო და აქედან გამომდინარე დარწმუნებულია რომ ეს მიიღებს ტრადიციის სახეს და ქართველებს გვექნება ერთი საინტერესო დამატებითი დღე, რომელიც შეგვახსენებს კიდევ ერთხელ თორე ჩუქები შეგვიძლია დღეს აღვაჩინოთ. ბაჩუკე წუხეთ წინ და ერთ-ერთი საინტერესო პუნქტი რაც მე მომეჩვენა არის ის რომ მნიშვნელოვანი რა როგორ უნდა დავუწეროთ ერთმანეთს შიგნით ავტოგრაფი. ესე იგი ავტოგრაფის დაწერა სხვა სხვანაირად შეიძლება, ჩვენ მოგძებნით ძველი ძალიან საინტერესო ავტოგრაფები, რომელთაგანაც ზოგი ცოტა წყევლასაც გავდა სხვათაშორის, იმიტომ რომ თუ ამ წიგს არ წაიკითხავ ასე და ასე დაგემართებაო. ზოგჯერ ერთი შეყვარებული მეორეს. მე გთავაზობ თომ გიორგი ბოდიში, რადგან დრო გვაქვს ძალიან შეზღუდული, გთავაზობ მგონი საინტერესო იქნება რომ გადაფურცხოთ ახლა ჩვენი წიგნები და ამოვიკითხოთ ვინ რა წინასწარ გაფრთხილებთ მე ექიმის კალიგრაფია მაქვს თუ ვერ გაიგებს რა მის ნიშნავს რეცეპტულად აწერია რეცეპტულად აწერია ხო მე მაინტერესებს ძალიან რატომაც ჩუკა გოდერძი მაგალითად ეს კონკრეტული წიგნი და მოდი წავიკითხავ ახლა ხო რა წიგნია ეს წიგნი არის დედოფალი მარგო ალექსანდრე ჯუმა და შეგიძლია არ ეძებო მიზეზი რატომაც გაჩუქე უბრალოდ დედოფალზია და ვიფიქრე მოგიხდებოდა გოდერძი საწერა ხა კლასიკა ოჩა გოდერძი დიდი მადლობა უთა შენ რა დაგიწერა ჯერ გოდერძი მაჩუქა მე ფრანკენშტეინი გაჩუქე იმიტომ რომ ჩემი საყვარელი მწერალი და ნაწარმოებია და მინდოდა გქონოდა მადლობა გოდერძი ძალიან პირდაპირ და ესეთი იყო ა და კონდეს თუ წაი. ეს დარწმუნებული არო წაკითხული მაქვს გიორგი. ა კარგი, ხა შენ წაგვიკითხე. მოკლედ მე ნუცამ წაწერა, ხო, ჯერ მაჩუკა ოგენრის მოთხრობები. კი ბატონო, შენ მიხდები მე ყურებელს ვთქვამ გოდერძი არის უკვე რამდენიმე თვეა დიპლომირებული რეჟისორი. ხო და ჩენი განაცხადი. გადაიკითხე ოჰენრი და უყურე კადრებს, რომელსაც იმედს დავიტოვებ, რომ ეკრანზე აუცილებლად გადმოიტან. იმედია ამ სურვილს ამისრულებ და თუ ძალიან მთხოვს, წითელ ხალიშაზე ოსკარის ასახება შენთან ერთად გავივლი. დიდი შემისრულე ეს თანა. კარგი, ხა კაცი რომელიც იცინის ოთარის წარწერა. არჩევ. ვაი, მე დავიღებ. ნუ ციკო, შენ ჯერ კიდევ პატარა ხარ და ისტორიული გმირი დაგაინტერესებს. თან არასდროს ეცადო ბოროტების ბოროტების მარტო დამარცხება. ბოროტების მარტო დამარცხება. ჩვენ შენს გვერდით ვართ. ხო, ბოროტებას მარტო ვინამარცხებდა, გვიმპლენი ებრძოდა მარტო ბოროტებას და შენ არ ხარ მარტო. რა თქმა უნდა, მე ვგრძნობ ამას. ახლა შენ წაიკითხე უკვე ჩემი წარწერა. მე მაჩუკა ჰასი ადამიანი რომელმაც შეცვალა მსოფლიო ნელსონ მანდელა, ნუცა მაჩუკა ეს. არ მჭირდება Google-ი, ჩემმა მოხუცმა ყველაფერი იცის. ეს ჩემს დასაუბარი. უზადო მთხრობელო 18 ივლისს შევხვდებით. ეს მანდელას დაბადების დღეა. იმედია ეს წიგნი გამოგადგება და შენ არაჩვეულებრივად მოყოლილ ბიოგრაფიებს ესეც დაემატება. ზუსტად ვიცი, მასზე ბევრი იცი, მაგრამ მენდე ბევრი საინტერესოს ამო იკითხავ. მადლობა ნუცა. კი ბატონო და საბოლოოდ უილიამ თეკერი მაჩუკა. უილიამ თეკერის ამავების ბაზარი გაჩუქე მე შენ. ამავების ბაზარი. და წერია გოდერძი, შენ უკვე პატიმცემულ ასაკში ხარ და საუბრისას ყველა სიტყვას დაუყვირდი. ამაუთ არიბაზრო. ჩავწერე. ჩემ ციგნებს არ აქვს. არ აქვს. ამ შემთხვევაში წაწერილი მოგიტანეთ საჩუქრები უცხოელებისთვის. ერთი ჩემი ციგნი არის ამ შემთხვევაში. გერმანიაში გამოცემული თომას ღაფები და მეორე კი ამაზე გაცილებით საინტერესო და მნიშვნელოვანი ციგნია. ტაო კლარჯეთი ინგლისურ ენაზე, რომელიც ამ შემთხვევაში ინგლისურ ენოვან მეგობრებს. ძალიან დიდი მადლობა გიორგი დაკელიძე იყო ჩვენი სტუმარი და ვისაუბრეთ თემაზე. ჩუკოთ ერთმანეთს.